მოგესალმებით. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ბიზნესმენი ბეჟან პირველი, რომელიც 2022 წლის გინესის რეკორდსმენი გახდა. და ამის შესახებ ის თავად მოგვითხრობს. დიახ, როგორც აღმოჩნდა, მე ვარ ადამიანი, რომელმაც როუმინგ სერვისით ყველაზე მეტი ილაპარაკა მსოფლიოში. მოგეხსენებათ, ხშირად მიწევს საზღვარგარეთ ყოფნა და იქიდან ჩემს ბიზნეს პარტნიორებთან კონტაქტი. ჯეოსელმა კი მას შემდეგ, რაც თელიასონ ერა ჯგუფის წევრი გახდა, როუმინგში ისეთი ფასები შემოგთავაზა, საუბრისას ვერც კი გძნობდი, ასე შორს რომ ვიყავი სამშობლოდან. არა და სად აღარ ყოფილვარ. შვედეთ-ფინეთის ჰოკეის მსოფლიო ჩემპიონატზე გახდით. ფინალს დავესწარი. ეს ამსტერდამია. ვან გოგის მუზეუმთან გიგანტური ყურის ძეგლის გახსნის ცერემონიალი. ამ საზამთროს შესახებაც ხომ არ მოგვიყვებით? ო, ეს არაბეთიდან ჩამოვიყვანე. არაბული შინაური საზამთროა. ძალიან საყვარელია. უკაცრავად. უი, გაიგიცა. დაო. ჩვენ კი რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ხოლო ჯეოსელის აბონენტებს შეუძლიათ ისარგებლონ უნიკალური ფასდაკლებით როუმინგში. 70%-მდე ზარებზე და SMS-ებზე და 90%-მდე მობილურ ინტერნეტზე. იმოგზაურეთ ჯეოსელთან ერთად.